დაღესტნელმა ლეგენდარულმა შერეული საბრძოლო ხელოვნების ოსტატმა ხაბიბ ნურმაგომედოვმა განაცხადა, რომ შესაძლოა მალე შეწყვიტოს სხვა მებრძოლების წვრთნა. როდესაც ეს ბიჭები კარიერას დაასრულებენ, მეც დავასრულებ. იმედია მალე, რადგან ამ ყველაფრით ძალიან დავიღალე. გაითვალისწინეთ, რომ დაახლოებით 7 ან 8 წელია, რაც ამ თამაშის მწვერვალზე ვართ, მას შემდეგ, რაც ჩემპიონი გავხდი. შეგიძლიათ ჩვენი გუნდის რეკორდსაც კი გადახედოთ. თითქმის არასდროს ვმარცხდებით, 25 პროფესიონალ მებრძოლზე ვსაუბრობ. ჩვენ მთელ მსოფლიოში ვბრძოლობთ, იაპონიაში, ახლო აღმოსავლეთში, ევროპაში, აზიაში, სამხრეთ ამერიკაში. ბევრი ქამარი გვყავს, ბევრი ჩემპიონი სხვადასხვა ორგანიზაციაში. ეს ყველაფერი ჩვენი თავგანწირვის დამსახურებაა. ყველა ეს ბიჭი ჩემთან და მამაჩემთან იყო, როცა დავიწყე. რამდენიმე ბიჭმა უკვე დაასრულა ჩემთან ერთად და უმაღლეს დონეზე 6-8 ადამიანი დარჩა. როცა ისინი დაასრულებენ, მე წავალ, თქვა ნურმაგომედოვმა ისპრესს სამსახურთან ინტერვიუში.